საპირ კანონ დარღვევაში ადანაშაულებენ, ვინაიდან მისი განცხადება მესამე სექტორის შეფასებით დამოუკიდებელი ინსტიტუტის საქმიანობაში ჩარევის მცდელობაა და სახალხო დამცველის აპარატის გაშავებას ისახავს მიზნად. ჩვენი კანონმდებლობის მიხედვით სახალხო დამცველი არის ხელშეუხებელი, მის საქმიანობაში ჩარევა კანონის საწინააღმდეგოა და მისი დამოუკიდებელი მუშაობა და მამუშაობის ყველა პირობები უნდა იქნეს უზრუნველყოფილი. ამიტომ ეს გაუთავებელი თავდასხმა სახალხო დამცველზე უკვე შეიცავს მის საქმიანობაში ჩარევის ელემენტებს. ამ შემთხვევაში თავად ბატონი ირაკლი გამოდის კანონის დამხმარე.